დაპირებებზე იყო ლაპარაკი, მარტო პროკურატურის რეფორმა და ეს დაპირება რომ არ შესრულდა, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ იმდენი რამ არ შესრულდა ჩვენი მოსახლეობისთვის, რომ ამას დიდი დრო ჭირდება. ჩამოსათვლელად მე შევეხებოდი მაინც ყველაზე მწვავე თემას, რაც მიმაჩნია, რომ დღეს არის სოციალური თვალსაზრისით ჩვენი მოსახლეობისთვის. ეს არის უმუშევრობა და სიღარიბე. მესამე წელი, რომელსაც ბევრი ადამიანი ელოდა, რომ ის იქნებოდა უკეთესი, თუმცა მეორე წელს უკვე ეჭვები გაჩნდა ბევრისთვის პირველ წელსაც. ამ მესამე წელს ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი უფრო ღარიბია, ვიდრე იყო წინა პერიოდში. სამუშაო ადგილები არ არის, ფასები ყოველდღიურად იმატებს, არ იმატებს პენსიები, არ იმატებს სხვა სოციალური გასაცემლები და ჩვენ ყოველდღიურად ვხედავთ ადამიანებს ძალიან რთულ მდგომარეობაში. ამას ადასტურებს კვლევებიც და კვლევები სულ არ ჭირდება ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება. ამას გვაჩვენებს ჩვენს ირგვლივ, ჩვენს ნაცნობებში თუ არანაცნობებში, ყველგან ერთი და იგივე განცდა, ერთი და იგივე რიტორიკა, ერთი და იგივე მოსაზრებებია, რომ ყველაფერი არის რთულად და ადამიანები უფრო ცუდა ცხოვრობენ, ვიდრე ცხოვრობდნენ აქამდე. სამწუხაროდ ჩვენ ვერ ხედავთ რაიმე ქმედით ნაბიჯებს ის ეკონომიკური პოლიტიკა, რაც დღეს აქვს, არ უზრუნველყოფს არანაირად სამუშაო ადგილების მატებას და ადამიანები საქართველოს ბევრ კუთხეში არიან შემყურე სოციალური დახმარების. სოციალური დახმარება კარგია, მაგრამ ქვეყანაში მთავარი პრიორიტეტი უნდა იყოს ის, რომ ადამიანები სწორედ თავისი შრომით, განსაკუთრებით ახალგაზრდების და თქვა სხვა ასაკიც, ვისაც შეუძლია შრომა, ამ შრომით ირჩენდნენ თავს და არ იყვნენ სახელმწიფოს შემყური, ან არ ეშინოდეთ იმისა, რომ აგენტი, სოციალური აგენტი ჩამოივლის მათ ქუჩაზე და იმ ერთადერთ საარსებო წყაროს წაართმევს. ჩვენ ვხედავთ, რომ ასეთი შემთხვევები ძალიან ბევრია და ადამიანები, ვისაც ჭირდება დღეს სოციალური დახმარება, ხშირ შემთხვევაში ამის გარეშე რჩებიან, არადა მთავრობამ და შესაბამისმა სამინისტრომ განაცხადა, რომ იქნება ახალი პოლიტიკა და ახალი პოლიტიკის შესაბამისად უფრო, ეს ვთქვათ, მიზნობრივად და შესაბამისად, თუ ეს მიზნობრიობაც არის და სიღარიბე იმატებს, შესაბამისად მეტი ადამიანი უნდა იყოს ჩართული ასეთ სქემებში. სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება და ძალიან უსამართლოდ ბევრ კუთხეში, ბევრ სოფელში, ბევრ რაიონში ადამიანებს იღებენ ამ სიებიდან და პრაქტიკულად ყოველგვარი შემოსავლის გარეშე რჩებიან. იგივე მინდა ვთქვა იმ გარკვეულ უსამართლობაზეც, რომელიც ჯანდაცვის სისტემაშიც არის, რომ თუკი ადამიანი დაკარგავს სამსახურს და დაკარგავს, ვთქვათ, კერძო დაზღვევას, ის ჰქონდა თუ არ ჰქონდა, მას თუ ჰქონდა დაკარგავს, ის პრაქტიკულად ვეღარ შედის ამ საყოველთაო ჯანდაცვის სისტემაში, იღებს მხოლოდ მინიმალურ პაკეტს ისის გარკვეული დროის შემდეგ და აღმოჩნდება ისე, რომ ბევრად შემოსავლიან ადამიანს შეიძლება ჰქონდეს კარგი, შედარებით კარგი პაკეტი სახელმწიფო ჯანდაცვის ამ დაზღვევისა და მას, ვისაც არაფრის საშუალება არ აქვს, მას ჰქონდეს გაცილებით უარესი. მე მგონია, რომ ამას სასწრაფოდ უნდა მიაქციოს ჯანდაცვის სამინისტრომ ყურადღება. და აქვე მინდა ერთი კონკრეტული საკითხი ვთქვა. ცოტა ხნის წინ შევხვდი გორის რაიონში ერთ-ერთ დასახლებაში, წყალიც მინდა ასე ქვია ამ დასახლებას, მოსახლეობა ძალიან მძიმე მდგომარეობაში არიან, ძალიან ბევრი პრობლემა აქვთ, ბარაკული ტიპის დასახლებაა და მინდა ვთხოვო ადგილობრივ თვითმმართველობას მივიდეს და დაეხმაროს ამ ხალხს.